როგორ მოხდა თურქების გან ბათუმის განთავისუფლება? თურქეთი ვერ შეიძლება, ვერ შეგუა იმას, რომ 78 წელს 25 აგვისტოს პროცესით ფაქტურად დამთავრდა მისი ბატონობა სამასწლოვანი აჭარის და ვერ შეეცადა თურქეთი იმის შემდგომ, რომ ისე როგორმე ხელში ჩაეგდო აჭარა, ამის ცვლილება ჰქონდა ცვლილებას ადგილი 95 წლების მიჯნაზე, როდესაც პირველი მსოფლიო ომის დასაწყისი პროცესი იყო და იქ თურქეთი შემოიჭრა, მაგრამ ის დროებითი პროცესი იყო. შემდგომ იყო 18 წლის აპრილში შემოვიდა თურქეთის, ფაქტობრივად აჭარის ოკუპაცია გააკეთა ბათუმი თურქ და მაშინ იყო დიდი გამათავისუფლებელი მოძრაობა, რომ დაიწყო აჭარაში და სამუსლიმანო საქართველოს გამათავისუფლებელი კომიტეტი შეიქმნა მაშინ მემედბეგ აბაშიძის ხელმძღვანელობით და პატრიოტებმა ძალიან დიდი წინააღმდეგობა გაუწიეს და გამოაცხადეთ აჭარა საქართველოს შემადგენელი, დედა საქართველოს ნაწილი აჭარა და ასე დარჩება. მაშინ იყო რომ მოხერხდა ისე რომ ისე თურქების გასვლა მოხდა და იქ სხვა ძალებით იყო, მაშინ პირველი მსოფლიო თურქეთი მოკავშირეებთან ერთად დამარცხდა და იძულებით იყო დაეტოვებინა აჭარა ბათუმი თურქეთი. და მაშინ იყო რომ ჭოროხის ხეობიდან გადმოვიდნენ ის თურქეთის ჯარი, გადმოვიდა და შეეცადა ბათუმის დაკავებას. ფაქტობრივად კახაბრის დაბლობში შემოვიდნენ და გარკვეული სიმაგრეები კიდე დაიკავეს. ამ მომენტში ნოე ჟორდანიამ გენერალ გიორგი მაზნიაშვილს დაავალა და შემდგომ ბოლშევიკების დროებითი რევოლუციური კომიტეტის დაეთანხმა, რომ გიორგი მაზნიაშვილის ხელმძღვანელობით უნდა როგორმე შეეკავებინა თურქები და გაედევნათ. მართლაც სასწრაფო სახელდახელოდ მოხერხდა ჯარის შეკრება, იქ იუნკრები იყვნენ და ძალიან სასახელოდ ბრძანეთა. მეც მინდა განვარცხო, რომ ამ მატჩი ჩაერთონ მოხალისეები იყვნენ ძალიან მრავლად, ახლომახლო გურიიდან იყვნენ და აჭარის სოფლებიდან იყვნენ ძალიან ახლომახლო სოფლებიდან. მრავლად ჩამოვიდნენ მოხალისეები, მიუხედავად იმისა, ხაზგასასმელი, რომ ისინი იმ მომენტში წმენი თურქები, მუსლიმანები იყვნენ. თურქები მათთვის მტერი იყო და აიღეს იარაღი და ერთიანი ძალით მოხერხდა მათი თურქების გადევნა აჭარიდან. ფაქტობრივად ბევრი 84 ადამიანი დაიღუპა, გმირი მებრძოლი, ნამდვილად გმირები არიან, დაიღუპა ამ ბრძოლაში. ბევრი წაასვენეს ადგილზე, იქ მერე შემდეგ ვინც დარჩა ძმათა საფლავზე იქნა ჩასვენებული. და მე რამდენ დიდი ხანია მიდის ცნობა, რომ იქ მართლა ამ გმირებს რომ ეკადრებათ ისეთი მემორიალი გაკეთეს.